Eterși arva de Cambridge s-a informat și o gamoșeba cronică. Săhalt o samzadă și rustau și grzeldeba. Acteurat mim din areob săhalt o soplismat scoba de calakis în tavari nadus și smortuat, ta visuplebis moidanze s-a adresat al lui dirtuaba calakis centralului gamzeris și o gam opisoli de și de sau gnosiv țebit. Săhalt o soplis gahsnas rustau alepsa ansamblit utar cela miulotsaps. Rustau și săhalt o sopeli at de Cambridge ca ești nepada și obis hamem de grzeldeba. Sahalt lo ganz robis, șekna șirob, mișnolovane se adgili ucireaus, mortvas, da sahalt lo ganate pe bișetana scalak, și albat am școala da gutahmeba, da, sa bednero, a isrom, a ramar tot centralul cu ce vzi, a ramet ubnepsi, a iscoerepsi, sa dați tundați pangeri din gad muhedușem, tovașim, juhte vitrom, guiahlov de bașova, guiahlov de bahalicelida, am ganz robis, șekna și. Mă îngonea rom, zalian didros, tamașov, se ezuie biseda, scoere, bismort. Rostau și se ahat, l-o samza, disis parcleb și ahal gazardo bis parci, nadzus heda iluminație bi ukoe ainto. Sad stela chartulia, mă îngubro bis gamziri și uagam hopizoli se ahat, l-o ganatebat. Titkmizas rule bulie, kalakism tavari, nadzus hrist mortuat romelic sals, okrus perdec i vil pereb și knepaga forme buli. Rostau și scuce bi se ahat, l-o at de kembers ganateba. Ძალიან კარგი განწყობა შეგექვნა, რადგან ძალიან ლამაზად არის გაფორმებული განათებები, ნაძვის ხეც თავისი ლამაზი ხედებით არის და რა ვიცი, ძალიან მართლა კმაყოფილი ვართ. Rostavis mtavar biblioteca și dres საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარის მაყვალა გონაშვილის ადმი მიძღვნილი პოეზიის საღამო გამართა. Შეხვედრას ყოფილი ჟურნალისტები, მწერლები და მსახიობები ესწრებოდნენ. Პოეტმა და მწერალმა დამწრე საზოგადოებას თავისი ლექსები წაუკითხა და ახალი წიგნის სახელწოდებით უძრახი წყალი პრეზენტაცია გამართა. Დღევანდელი დღე ჩემთვის განსაკუთრებული დღე არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მწერლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მკითხველთან შეხვედრა და მით უმეტეს თუ ეს ხდება ისეთ დიდი ლიტერატურული ტრადიციების მქონე ქალაქში, როგორიც არის ქალაქი რუსთავი და თანაც მასპინძელი არის ბიბლიოთეკა. Მე დღეს რამდენიმე წიგნი მინდა წარუდგინო ჩვენს მსმენელს. Ეს არის ჩემი ორტომეული, ეს იყო საიუბილეო ორტომეული, რომელიც ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ ამ ორტომეულში გადმომეცა მე ყველა ქართველისთვის სანუკვარი, შოთა რუსთაველის სახელობის პრემია, ასევე ჩემი ახალი წიგნის წარდგენა მექნება. Ჩვენ ხვდებით ცენტრალური ბიბლიოთეკასთან ერთად საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარეს, შესანიშნავ პოეტს, რუსთაველის პრემიის ლაურეატს, ქალბატონ მაყვალა გონაშვილს. აქ დარბაზში მყოფნი ყოფთ, ექნება თუ უდიდესი ბედნიერება, რომ გაეცნონ ქალბატონ მაყვალას არაჩვეულებრივ შემოქმედებას. ქალბატონ მაყვალასთან გვაქვს დღეს შეხვედრა. ქალბატონი მაყვალა არ არის ჩვენთვის სტუმარი. ის ჩვენი მეგობარია, ჩვენი ხელმძღვანელია. ჩვენ ვართ მისიანები და ის ჩვენიანი არის. Მე ძალიან მოხარული ვიქნები, რომ აი ეს ტრადიციათ იქცეს ცნობილ მწერლებთან და საზოგადო მოღვაწეებთან შეხვედრა. ძალიან საინტერესო მოვლენა და ფაქტია ჩვენს ქალაქში. Mina მთელი რუსთაველის საზოგადოების გასაგონა თქვა, რომ რუსთავში შემოქმედებით საღამოს ვუწყობთ ქალბატონ მაყვალა გონაშვილს. Ძალიან მასშტაბურ პოეტს, საქართველოში ძალიან ცნობილს და არა მარტო საქართველოში. ჩვენ გვხარია, რომ დღეს ის ჩვენს გვერდით არის და ჩვენ მის შემოქმედებით საღამოს ვაწყობთ. David Cherezadishvilma, Germanis, Federațiul Republicii Parlamentis, Eurepsu, Maspinzla, vizitis Parlamentului Germanelma, Parlamentarebma, Bolnisis, Municipalitetis, Mertanirtat, Kalak, Bolnisis, Arcebuli, Germanul, Culturul, Memkudreobis, Ceglebi, Ertatatualieres, vizitis Parlamentului Parlamentarebma, Seve, Bolnisis, Culturis, Endrši, Romelic, Svel, Germanul, Reabilitrebul, Šenobašie, Kantavsebuli, Šehodra Gamartes. 8 დეკემბერს ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტში ამინდის პროგნოზი იქნება. წალკაში დღისით მინუს 1, ღამით მინუს 6. დმანისში დღისით 3, ღამით მინუს 4. თეთრიწყაროში დღისით მინუს 1, ღამით მინუს 4. ბონში დღისით 4, ღამით მინუს 1. მარნეულში დღისით 4, ღამით 0 გრადუსი იქნება. Gardabanshi dghisit 6, ghamit minus 1. Tbilisi dghisit 4, ghamit minus 2 gradusi ikneba. Rustavshi ki dghisit 6, ghamit minus 1 gradusi dafiksirdeba.
Am desfășurat clips nehotite pe trei oficialuri web de Facebook, urmărit mult mai vad că nehotite regim și mușcăbse.